იმედის დილა ჯანმრთელობის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად ყოველ 4 შაბათს გიყვებათ ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამების შესახებ. ჩვენ გაწვდით საჭირო ინფორმაციას, თუ რა სახის სამედიცინო მომსახურებით შეგიძლიათ ისარგებლოთ უფასოდ ან სახელმწიფოს თანადაფინანსებით. წინა 4 შაბათს მოგიყევით, თუ ვის ეკუთვნის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით გათვალისწინებული გეგმური ამბულატორიული მომსახურება, უნდა იცოდეთ, რომ პროგრამაში ჩართულ პირებს სხვა სამედიცინო მომსახურებებთან ერთად ეკუთვნით ოჯახის, უბნის ექიმისა და ექთნის ან სოფლის ექიმის მიერ მიწოდებული ამბულატორიული მომსახურება. მათ შორის პირველი, პროფილაქტიკური აცრების ეროვნული კალენდრით გათვალისწინებული ვაქცინაციით უზრუნველყოფა, მხოლოდ აცრა ვიზიტი, ჯანმრთელობის მდგომარეობისა და რისკფაქტორების შეფასება, პრევენციული ღონისძიებები. შემდეგ, დაავადებათა დიაგნოსტიკა და მართვა, რეფერალი საჭიროების შესაბამისად, ლაბორატორიული გამოკვლევები ექსპრეს დიაგნოსტიკური მეთოდით, შარდის ანალიზი, გლუკოზა პერიფერიულ სისხლში, ფტიზიატრიული, ფსიქიატრიული და ენდოკრინული პაციენტების გამოვლენა და რეფერალი სპეციალიზირებულ დაწესებულებაში, ინკურაბელურ და შაქრიანი დიაბეტით დაავადებულთა მეთვალყურეობა, სამედიცინო საჭიროებიდან გამომდინარე სამედიცინო ცნობებისა და რეცეპტების გაცემა, გარდა სამსახურის დაწყებასთან დაკავშირებული ავტომობილის მართვის მოწყობისა და იარაღის შეძენის ნებართვის მისაღებად წარსადგენი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობებისა. სამედიცინო საჭიროებიდან გამომდინარე მომსახურება ბინაზე, ყველა ეს მომსახურება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართულ პირთათვის სახელმწიფოს მიერ 100%-ით ფინანსდება. ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ინფორმაცია მათთვის, ვისაც ეს განსაკუთრებით სჭირდება. რა თქმა უნდა.